Mercedes-Benz-ის მოდის კვირეული დღესი ხურება. Ფინალურ დღეს კოლექციებს კიდევ 4 ქართველი დიზაინერი წარადგენს. Ამასობაში მოდის თბილისურმა ტენდენციებმა არაერთი გლამურული გამოცემის ყურადღება მიიპყრო. Mercedes-Benz-ის კვირეული მომავალ სეზონამდე გვემშვიდობება. Თამარ დარახველიძე თანამედროვე ხელოვნების მუზეუმიდან გაგვაცნობს მოდის დღესასწაულის ბოლო შტრიხებს. Თამარ, პირდაპირ ეთერში ხარ. Ях დღეს Mercedes-Benz-ის მოდის კვირეული ოფიციალურად დასრულდება და მოდის მიმდევრებს აპრილამდე დაემშვიდობება. თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში უკვე შედგა სამი ქართველი დიზაინერის ჩვენება და ახლა აქ შეკრებილი სტუმრები ელოდებიან კვირეულის ბოლო ჩვენებას, რომელსაც წარმოადგენს დიზაინერი ბესარიონი. ეს არის რუსეთში მოღვაწე ქართველი დიზაინერი, რომლის კოლექციებიც გამორჩეულია არქიტექტურული ფორმებით. და მათთვის კი, ვინც ვერ მოხვდა კვირეულის ვერცერც ჩვენებაზე თბილისის მოლში, დღეიდან უკვე გაიზრდება ნება პავილიონი, სადაც ყველა ის კოლექცია იქნება წარმოდგენილი, რომელიც კვირეულის ფარგლებში უკვე აჩვენეს. It's my first time in Georgia. ეს არის ჩემი პირველი ვიზიტი საქართველოში. ბევრი საინტერესო დეტალი გამოიკვეთა. ჯერ კიდევ შტაბეშილებების ქვეშ ვარ და ვაკვირდები ქართულ დიზაინერებს. მათ შორის რამდენიმე ჩემი ფავორიტია. რამდენიმე მათგანი 600-ია მომნები შევიზენდი და დავპარიჟებდი ლონდონში. ინსპირაცია იყო კოლექციის არქიტექტურა, გეომეტრიული ფორმები და კი გამოვიდა ესეთ ფერადოვანი ვეცად, იმიტომ რომ რაღაც მუქფერებთან, ანუ წინა კოლექცია მუქფერებში მქონდა და ახლა ფერადოვანი, მხიარული და თინეიჯერული და ახალგაზრდული. Mercedes-Benz-ის მოდის კვირეული 5 დღის განმავლობაში გრძელდებოდა, შედგა 20-მდე ქართველი დიზაინერის ჩვენება და თუ როგორია უცხოური პრესის გამოხმაურება Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულის შესახებ და რა ტენდენციები წარმოადგენს ქართულმა დიზაინერებმა 2016 წლის გაზაფხულის ზაფხულის სეზონზე, ჩვენ სიუჟეტში ნახეთ. ნიუ-იორკის, ლონდონისა და მილანის შემდეგ Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულის მსოფლიო რუკაზე საქართველო წელს უკვე მეორედ მოინიშნა. კომპანია, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ძვირად ღირებული მანქანების ბრენდს ქმნის, მოდის ინდუსტრიაში წლების წინ შემოიჭრა. მსოფლიოს 50-მდე ქვეყანა მოიცვა და გახდა ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული მოდის კვირეული. მას შემდეგ, რაც საქართველოში მოდის კვირეულის კულტურა ჩამოყალიბდა, კომპანიამ ქართულ ბაზარზე შემოაღწია. ქართველი დიზაინერების შესაფასებლად მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან მოდის სამყაროს ყველაზე წარმატებული ადამიანები ჩამოვიდნენ. ბაიერები, ბლოგერები, კრიტიკოსები, ჟურნალისტები და ფოტოგრაფები. მათ ქართული მოდა მსოფლიოს გააცნეს. კვირეულის დაწყებისთანავე ამერიკული ვოგის ვებგვერდზე ქართული მოდის ინდუსტრიის შესახებ სტატია დაიწერა. ეს არის პოსტსაბჭოთა ქვეყანა და არა შტატი, სადაც მოდის განვითარების ბუმი დაიწყო. ეს არის ქვეყანა, რომელსაც მოდის წარმატებული და ინდივიდუალური ხედვა აქვს, წერს ჟურნალისტი. ამას მოყვა კიდევ რამდენიმე სტატია ქართველი დიზაინერების ჩვენებებზე დადებითი გამოხმაურებით. არც ქართული ქუჩის მოდა დარჩა ყურადღების გარეშე და ბლოგებზე ყველაზე გემოვნებიანი ქართველი გოგონების ათეულიც კი გამოჩნდა. კვირეული ავთანდილმა გახსნა, ისევე როგორც მსოფლიო ბაზარზე 2016 წლის ტენდენციად ავთანდილმა ფერადი სამოსი აირჩია. თუმცა ზოგიერთი ქართველი დიზაინერის კოლექციაში შავი მაინც მთავარ ადგილს იკავებს. ჩვენებებზე ჭარბობდა გამჭირო ალექსოვილი და აქცენტირებული იყო სიშიშვლე. სილუეტი ძირითად შემთხვევაში თავისუფალია, თუმცა სექსუალობას მაინც არ კარგავს. წელსაც მოდაშია პრინტები და ეკლექტიკური სამოსი. დიზაინერებს კვირეულის განმავლობაში მოდის მიმდევრობისთვის ცალსახა და ერთნიშნულოვანი ტენდენციები არ უკარნახიათ. აქ ქალბატონებს არჩევანის თავისუფლება აქვთ. საქართველოს ამ კვირაში მსოფლიოს ყურადღება უკვე მიიქცია. პოდიუმზე 20-მდე დიზაინერის კოლექცია წარადგინეს. Mercedes-Benz-ის Fashion Week-ი დღეს დასრულდება და მოდის კრიტიკოსების შემაჯამებელ რეცენზიებსაც მალე გაასაჯაროვებენ.